დილამ შვიდობისა მეგობრებო, ეხლა მოვიდან ჩემს ტორტებს და გავსინჯოთ, არ მიჭამია, გელოდებოდი. აი ეს არის ის ორი ტორტი, რომელზეც წინა ვიდეოში ვისაუბრე. ლუსი, გამოდი. ეს კიდე არის ხინკლის სახლის ხინკლუსი. გუშინ წვადი რო იყო, ხინკალი ვეღარ ვჭამა გემრიელად. ორი ცალი ვჭამე მარტო. მე არ მიყვარს ცხელი. ეს ფანჯარა ფარზე უნდა გავწიოთ, არა? ზესუზები და ხატავ ჩამოდი. ნატუზი. შველის. მე ვერ საშველის. Это еще не ад. Да, мне виртват тортები მეგობრებო. Можа თქვენ. Угондат ай ეს суда დანათებს მზე, მაგრამ რა ქნა არ ვიცი. Окей. ასე რომ იყოს. Угу. Ай, ასე დაუჩი. Ничего. Ара. კატუსი გადი, კატუსი, წადი. ყოველთვის ვაცნებობდი ასე მეჭამა ტორტი, ძლიანი. თეფში რას მინდა. ნახეთ ასე ვიდო. ნამ. რაც მე ამ ტორტებისთვის ვიბრძოლე გლოვოსთან. იქნებ ნინი ჩაის და გესხა. დავისხა ჩაიც.
სხვათა შორის გაიგემი აზატოს ტორტს პირველად სინჯა. და ძალიან გემრიელია. დაიდა ჩემა მინუსად, იცით რა თქვა? ბისკვიტი ცოტა და კრემი ბევრი აქვს აი ამაზე. მე სი პირველად გავიგემებიო. ტორტის მინუსად ბევრი კრემი. თქვას ადამიანოა ხო? ჩემთვის მაგალითად ბევრი ბისკვიტია ძალიან მინუსი. და არანაირად პირიქით. ამას გულში კრემში აქ ქოქოსი ამშავს. სუპერ. ძალიან დიდი მადლობა ტატიანა. უზომოდ გამახარე. საუძოდ გიმრიელია ეს ტორტები. ორივე. კიდე ერთი მაქვს. და აი ეს ერთი ვისგან მაქვს? რომ გავჭრი მე გეტყვით. რამდენი ვარკვიე? აზატოშიც მივწერე. არიციან. ხვალ გეტყვითო მითხეს. მაგრამ ხვალაც ვერ გეტყვიანო. მითხრა ჩემმა საყვარელმა გოგომ და სახელი არ მითქვამსო. მინდო და სიურპრიზი ყოფილიყო. ანუ აზატოსაც ჰქონია მიტანის სერვისი და ის მომიტანეს თვითონ აზატოს მიტანის სერვისიდან. ყოველგვარი გლობოს გარეშე. ძალიან გამრიელია. მალე უკვე აღარ შემიძლია. ეს რა არის ნეტა, როგორია? მეწეს ხელია შოკოლადში. აღმერთა რამდენი ტორტი ვჭამე. ყველას ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო მოლოცვისთვის. მინდა რომ ცალკე ვიდეო გადავიღო, სადაც ყველას გეტყვით მადლობას. მაგრამ იმდენად ბევრმა ადამიანმა მომილოცა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. რომ არც კი ვიცი, მოახერხებ თუ არა, რომ ყველა სოციალურ ქსელში ყველა ამოვკრიბო და ყველას უთხრა მადლობა იმისთვის, რომ ვინმეს გული არ დაწყდეს. ალბათ ჯობია, რომ ყველას გითხრათ ერთი საერთო ძალიან დიდი მადლობა. იმიტომ რომ ვინმე არ გამომრჩეს და არ ეწყინოს. აი ესეთი გემრიელობები მქონდა აქ მეგობრებო და წარმოიდგინეთ კიდე ერთი გაუჭრელი ტორტია და კიდე ერთი დიდი აი მათი დოლჩევიტაზი ჩემი ნაყინი. ნინის უყვარს ტორტები და გუშინ მოხდა კიდე აი ესეთი დიდებული ამბავი.
ისეთი დიდებული ამბავი, რომ მაგაზეც ალბათ ცალკე უნდა გადავიღო ვიდეო. ეხლა მომიტანეს საჩუქარი, რომელიც გამომიგზავნა ჩემმა ძალიან საყვარელმა გოგომ, გამომწერმა სალომემ. მოგი სალომემი, სალომემ. გუშინ დაბადების დღე რომ მქონდა, გუშინ გამომიგზავნა ძალიან დიდი სიყვარული და სითბოთი გამომიგზავნა და მინდა რომ მოვიტანო და გავხსნა სალომეს საჩუქარი. ერთი წუთი უნდა დამელოდოთ. ფერვით მე რა თქმა უნდა. თან ახლა მომიტანეს, აი სანამ ვიდეოს გადაღებავ, ერთი ვიდეო რა ჩავიწერე, მეორეს სანამ დავიწყებდი ახლა, აი ზუსტად. ახლა მომიტანეს. აბა ნახოთ რა არის. ვაიმე. დედა. რა ლამაზია ნახეთ. თან ზუსტად საჩემო. არაფერი გადავაკეთე. ნახეთ რა მაგარია. ზუსტად საჩემოა. იქიდან გამომდინარე, რომ 1000 რაღაცას დავატარებ ხოლმე. მაგრამ ეს უნდა დავაპატარაო, მოიცა. ნახეთ რა მაგარია. რამდენი რაღაცებია. არ დავფანტო. გაუვსია. ნახე ერთი რა საყვარელი ბავშვია, ნახე. ვაიმე, რა საყვარელი ხარ. თმისა მაგრი. ესეთი არ მქონდა და ჩემს მუქთმას ძალიან მოუხდება და დიდი მადლობა. ეს არის გონი ტუში? ლურჯია? ტუშავი. ლურჯი ტუშია აქეთ? ვაუ! აქეთ არის? აა, აქეთ ლაინერია. რა მაგარია ლაინერი არ მქონდა. რა მაგარი გოგო ხარ. ეს ტუჩის იქნება. ჰოჰოი, ნახეთ. ოხ, რა კაი სუნია აქ. ნამ, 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 ნამ. რა საყვარელი ხარ. ეს მე მგონი შენებური სურნელია. ტკბილი, ტკბილი. ძალიან საყვარელი ხარ. უზომო, ჩემი ბავშვობა გამახსენდა, ზუსტად ეგეთი სურნელი მქონდა. რა საყვარელი ხარ ბოსა. ომან. ვიღაცა ჩამოთვალა მთელი ქვეყნიერება ვიღაცამ. და წყალგამძლე ლაინერიო. ყავისფერი. ძალიან მაგარია. რა საყარელი ხარ პროსა. და კიდე ეს გვიან ნახე. ეს პირველი უნდა მენახა მზე გოგოს. და ნახეთ რა საყარელი ხარ. რა საყვარელი ხარ. ნახეთ.
წავეკითხოთ. ნინი სალომესგან, ჩემო საყვარელო გოგო, მინდა მოგილოცო ეს ძალიან ლამაზი და მნიშვნელოვანი დღე, რასაც შენი დაბადების დღე ჰქვია. არაფერს გისურვებ, მხოლოდ იმას, რაც გინდა, რომ გულით აგიხდეს, რაც იმ ლამაზ და კეთილ გულში გაქვს, იმ ოცნებების აღდენას გისურვებ. შენ ისეთი კარგი ხარ, ისეთი ლამაზი, სულით, გულით, გარეგნულად, წამს, რომ იმსახურებ ყველაფერს საუკეთესოზე საუკეთესოს. შენი შვილები ისეთივე კარგები და ზრდილობიანები არიან, როგორც შენ ხარ. მინდა, რომ მათ ისი ხარ და ბედნიერებით გეხაროს. განა რა არის იმაზე კარგი, როცა იცი, რომ შენი შვილები არიან ჯანმრთელად. მინდა, რომ მთელი ცხოვრების მანძილზე გიციმციმებდეს თვალების სიხარულისგან, ისე როგორც ვასკოლები ციმციმებენ ღამეცაზე. მინდა, ისე ანათებდე მუდამ, როგორც მთვარე ანათებს. მინდა, რომ ისე იცინოდე და ათბობდე სხვებს, როგორც მზე. შენ იმსახურებ ყველაფერს კარგს და მწამს, რომ მიაღწევ იმ მიზნებს, რაც დასახული გაქვს. ძალიან დაფასებული პიროვნება ხარ ჩემთვის, დასაფასებელი პიროვნება ხარ ჩემთვის და ეს სულ ასე იქნება. მიყვარხარ და დიდ ბედნიერებას გისურვებ. მინდა მცირედი, მაგრამ მთელი გულით და სულით შერჩეული საჩუქრები გადმოგცე. სიყვარულით, სალომე. სალომე, როგორ მიყვარხარ, როგორ გამახარე. ეს სითბო, ეს ზრუნვა, აი ეს ყველაფერი, რომ ამირჩიე, რომ მიყიდე, რომ გამომიგზავნე, ეს ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, ძალიან. ხა ვერ ვხედავ წესიად, კამერა შორს მიდგას, იმედია წესიად წავისმევ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი და ძალიან საყვარელი ხარ. რა საყვარელი ხარ პროსტა. ვახით რა ლამაზია. შენი სურნელი ამდის, სალომე. აი და ეს ბროშკა, ბროში. აი ასე. დედა, რამდენი რაღაცებია, გოგო როგორ ძალიან გიშრომია ჩემთვის, რა საყვარელი ხარ. რა ლამაზია. რა ლამაზია, ნახეთ რა ლამაზია. ყველაფერი უნდა ავისხა. ესენი ცალცალკეა ყველაფერი გასაკეთებელი, მაგრამ მე ყველაფერს ერთად ავისხავ. რა მაგარია, როგორ მიხარია. წარმოგიდგენიათ, თქვენი ნაჩუქარი რამე რუმეები რომ ეკეთება, რა მაგარია. გასწორდი. აა, ეს ჩაჭედილი აქ. აი, ვсё. ვсё, გავასწორე. ამას უნდა ამოღებული ის კეცვას. და ძალიან ლამაზი იქნება. წესიად ვერ გავიკეთებ ახლა. მაგრამ მაინც უნდა გავიკეთო. ნახეთ. აი როგორი გოგოა ჩემი სალომე. აა, როგორ მიყვარს ეს ფერი. ნახეთ რა საყვარელია პროსტა. ჩემი საყვარელი ფერია ეს. დარაკაი სუნი აქვს. ბლესკი. რა მაგარია. ოი, საათიც არის. რა საყვარელია. ნახეთ რა ლამაზია.
აუ მზერო ანათებს არ ჩანს. ხალამაზია. აუცილებლად ვატარებ. აი. რა მაგარია. ლაინერი. ტუჩების ლაინერი, ნახეთ რა ლამაზი ფერია. ზუსტად ჩემი ტუჩის ფერია. აი, და ნაუშნიკი. რა საყვარელი გოგო ხარ პროსტა. რამდენი რაღაცებია. რა მაგარია. აი. ძალიან დიდი მადლობა ჩემო სალო. სალომე მეგობრებო, ცხოვრობ სამეგრელოში. აი მე თქვენ გაჩვენეთ ახლა, გაჩვენებთ სამეგრელოს, რო ქვია დილის ბლოგს. ვი გაჩვენეთ ძალიან ლამაზი, ისეთი ლამაზი გარემოა. ისეთ მშვენიერ ადგილას ცხოვრობს, რომ აი მეტი რო არ შეიძლება და სულ მწერს ხოლმე და აი რა кайსონია. სულ ვეხმიანებით ხოლმე ერთმანეთს, წელს ჩააბარა უნივერსიტეტში. რაც მე ძალიან მიხარია. და წელს მოდის აქეთკენ ჩვენი სალომე. ბოლოში ჩავსვა ვიდეოს, რომელიც გამომიგზავნა დაბადების დღის მოსალოდ. ოღონდ ხმა არ ექნება, იქიდან გამომდინარე, რომ YouTube მუსიკებს თუ ადებს მუსიკას, ავტორო უფლებებს ადებს და შეიძლება არ გაუშვას. ამიტომ მუსიკას მოვაშორებ და მუსიკის გარეშე ჩავსვა დაბადების დღე, როგორ მომილოცა ჩემმა სალომემ. და აი მე მინდა გითხრათ ყველას ძალიან დიდი მადლობა შენ, რა თქმა უნდა სალო, ძალიან დიდი მადლობა ამ ძალიან საყვარლობისთვის, ამას ძალიან დიდი სიამოვნებით ვიხმარ და იმისთვის, რომ შენი სიყვარული და მთელი სული და გული ამისეს და გამომიგზავნე, ეს ძალიან გამომადგება. აი ძალიან გამომადგება, მითხოთ ხა პატარა ბავშვი რომ ყავს, რომ გავდივარ, შევდივარ, ანუ ეს ძალიან გამომადგება და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის შენ. და ასევე ძალიან დიდი მადლობა ყველას აბსოლუტურად ადამიანის გასახარებლად არ არის მეგობრებო საჭირო ძალიან რაღაცა დიდი, იმიტომ რომ შეიძლება გააქვს რაღაცა ძალიან დიდი და თუ გაგსურულიო გაახარო ადამიანი, ამაზე დიდი არაფერი არ არის, მაგრამ თუ ძალიან დიდი არ გაქვს და გაქვს სურვილი, ესეც ძალიან დიდი, ანუ გულისხმობ მასალას, ანუ ყველამ ვინც ვისაც ჰქონდა სურვილი რომ მოეწერა და მომწერა, ძალიან გამახარეთ. აი სალომემ ძალიან გამახარა რომ თავისი ზრუნვით შემირჩია საყვარელი ლამაზი რაღაცეები და გამომიგზავნა, ჩემს გამო წავიდა ფოსტაში, იყიდა ეს ყველაფერი, შეაგროვა ასე ზრუნველად, ჩაალაგა და გამომიგზავნა. ასევე თქვენ ყველას ვინც მომწერეთ, მომილოცეთ, არ დაიშურეთ ბილით, კბილი სიტყვები ჩემთვის, ყველას ძალიან დიდი მადლობა. უზომოდ მიყვარხართ. მე რომ წელს მომილოცეს დაბადების დღე, ამდან ადამიანს ჩემთვის არასდროს არ მოუწია დაბადების დღე და მე ძალიან ბედნიერი ვარ მეგობრებო თქვენი. უზომოდ ბედნიერი ვარ და ძალიან მიხარი ხართ. ეს ფერიც ისეთი ფერია მე რომ მიყვარ. და კიდევ ჩემმა თეამ ისეთი ამბავი ჩაიძინა გუშინ საღამოს. უკვე დაცემაზე რო ვიყავი. აი ეგ ცალკე ვიდეოს ამბავი და ცალკე უნდა მოგიყვეთ კიდე ეგეც. ძალიან მიყვარ ხართ. ვარც კი წარმომიგენია ჩემი ცხოვრება თქვენ გარეშე. მე ყველაზე თბილი, ყველაზე ტკბილი, ყველაზე გულიანი და კარგი გამომწერები მყავს. უდიდესი მადლობა ტატიანას, რომ გამომიგზავნა ეს ტორტები. ორი ცალიდან სხვადასხვანაირი. ძალიან დიდი მადლობა იმ ჩემ უსაყვარლეს ადამიანს, ვინც მესამე ტორტი გამომიგზავნა. მაგასაც გადავიღებ ვიდეოს. უზომოდ მიყვარხარ. უზომოდ მიყვარხარ. და ასევე ძალიან დიდი მადლობა თეას, რომელმაც გუშინ ჩემი ჩავარდნილი საღამო, რასაც ქვია ზეცაში აწია. ყველაფერს მოიყვებით. ყველაფერს.
ესე გამეხსნა. ჭამა. ძალიან გემრიელი მარწყვია სხვათა შორის. მე თეთრ ტორტებზე მეკეტება. აუ რა ცუდად ჩანს შუქი. აუ ისეთ ხილის ტორტები გიყვართ ნაზი კრემით. თითქოს იოგურტის კრემი აქვს. ძალიან მოგეწონებათ. მინი. ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო, ყველას. ვინც შეძლოდა მომილოცა სიტყვით, ვინც მომილოცა სურვილით, ვინც მომილოცა მატერიალურად, აბსოლუტურად ყველას დიდი მადლობა. ვისაც უყვარ, შეიძლება სულ არა აკადემიას ეკაუნთი, სულ არა დარეგისტრირებული და ვერანაირად ვერ მომილოცა, მაგრამ მიყურებს და მთელი გულით მილოცავ და გუშინ დაბადების დღეს. მადლობა შენს თუ ასეთი არსებობ. ძალიან მიყვარხართ, ძალიან მაბედნიერებთ და რა ვიცი. მე ყველაფერს თქვენ გამოგზავნებ ძალიან დიდი სიხარულით. მივირთმევ, გამოვიყენებ და გავიხარებ, როცა გამახსენდება, რომ ჩემი პატარა სალომე წავიდა და ჩემთვის ეს ყველაფერი იყიდა. რომ ჩემმა ლამაზმა გოგომა ამერიკიდან ჩემზე იფიქრა და გამახარა. რომ ჩემმა უსაყვარლესმა გოგომაც ინგლისიდან ჩემზე იფიქრა და გამახარა. რომ ტატიანამ, რომლის ფოტოს კი არ მინახავს, გამომიგზავნა ასეთი ტორტები და გუშინ ძალიან განიცდიდა, რომ ჩემამდე ვერ მოვიდა. რომ სალომემ ღამე ჩაიწერა ჩემთვის მოსალოცი ვიდეო. ეს ხო სალოცეა. მართლა ზღაპრის მიად გრძნობ თავს თქვენი დახმარებით და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. უზომოდ მიყვარხართ. კოცნით და პაკა-პაკა. მე კითხე მეთქე როდის მიულოდქო და ისო